მოგესალმებით, ნიკა მაშუკელი, ქართული უნივერსიტეტის რაგბის გუნდის შვიდკაცა კაპიტანი. მოგეხსენებათ, ახლა ვიმყოფებით სამზადისში, მივდივარ CEL Games-ზე, ლიტვაში ჩატარდება ეს კერძო ქალაქ კაუნასში. მომზადებით გუნდი, არაერთხელ ყოფილვართ ესეთ ტურნირზე, პირველადაც გავედი CEL Games-ზე ორი წლის წინ, ნუ იქ ავიღეთ მეოთხე ადგილი, მაგრამ ბიჭებმა ძალიან დიდი გამოცდილება შეიძინეს. და ამ გამოცდილების ხარჯზე შემდგომ მეორე ტურნირში, რომელიც უკვე ლიტვის უნივერსიტეტებს შორის იყო, იქ გავედით და ავიღეთ პირველი ადგილი. გუნდი დაკომპლექტებულია თვითონ სტუდენტი მორაგბეებით, ბიჭებით, რომლებიც ვარჯიშობენ და თავსაზრდოვან უნდათ პირველი ადგილის მოპოვება და რა თქმა უნდა ესეც იქნება ჩვენ ყველა მზადვართ ამისთვის.